ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებელი ანრი პირველი თებერვლი და მსურველთა მიღებას აცხადებს. ფოთის ფილიალი აღმაშენებლის 57 ნომერში მდებარეობს და საბუთების მიღებას სწორედ ამ მისამართზე წარმოებს. 2010 წლიდან ფოთში თეორიულ სასწავლო კურს მხოლოდ 9 კლას დამთავრებულები გადიან. სასწავლებელში კი სულ 3 საფეხური ფუნქციონირებს და უმაღლესი განათლების მიღება შესაძლებელია როგორც გემმექანიკოსის, ასევე გემწამყვანის სპეციალობებით. ანრიში მოქმედებს მეზღვაურთა გადამზადების ცენტრიც. სასწავლებლის მიერ გაცემული სერტიფიკატები და დიპლომები აღიარებულია საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციებისა და საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მიერ. ოთარ ვასაძე ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებლის ფოთის ფილიალის კურსდამთავრებულია. კმაყოფილია თავისი არჩევანით და მის მსგავსად, ვისაც მეზღვაურობა სწურს, სასწავლო კურსის გავლა სწორედ აქ ურჩევს. 2011-2013 წლებში სწავლობდი ბათუმის საზღვაო სასწავლო ცენტრ დანარჩენ ქალაქ ფოთის ფილიალში მატრუისა და მატრუზის სპეციალობებს. თეორიული კურსი ვიტარდებოდა ქალაქ ფოთში, პრაქტიკას გავდიოდით ბათუმში. იყო ძალიან საინტერესო, ძირფესიანად გავეცანი საზღვაო საქმეს, განსაკუთრებით მოგვეწონა საცურაო პრაქტიკა. სხვა ზღვაში გასვლა, ფიქრობ, კარგად შევიწროდეთ ეს პროფესია. ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებელი ანრის ფილიალი ფოთში დაარსდა 2010 წელს. სულ 60 კურსდამთავრებული ყავს. ანრი ქართულ საზღვაო სასწავლებლებში ერთადერთია, ვისაც რამდენიმე ცურავი საშუალება ყავს. 2014 წლის 22 ივლისს ბათუმის უმაღლესმა საზღვაო საინჟინრო სასწავლებელმა შეიძინა გემი. ჩვენი სასწავლებელი წელიწადში 2 სტუდენტს სოციალურად დაუცველს დააფინანსებს. პროფესიული განათლების მიღება და თეორიული კურსის ჩატარება არის შესაძლებელი ფოთში. ეს არ მოხდა მხოლოდ წელს, უკვე რამდენიმე წელი არსებობს, მაგრამ წელსაც რა თქმა უნდა ფოთელებს შეუძლიათ ისარგებლონ ამ საშუალებით. თეორიული კურსი გაიარონ საკუთარ ქალაქში, საყოფაცხოვრებო დანახარჯების გარეშე და მხოლოდ პრაქტიკული მეცადინეობისათვის ჩავიდნენ ბათუმში, სადაც ამ სასწავლებელს აქვს 130 კაცზე გათვლილი საერთო საცხოვრებელი. ესეც კიდევ ერთი შეღავათი იმის ის რომ მიიღონ განათლება მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში. ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებლის რექტორი ანზორ დიასამიძე ფოთში იმყოფებოდა. იგი ადგილობრივი ფილიალის ადმინისტრაციას შეხვდა და მათ სამომავლო გეგმები გააცნო. ფოთი საპორტო ქალაქია და საპორტო ქალაქს საჭიროება მეზღვაურები. მეორე რიგში ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, რომ საზღვაო სასწავლებელი მარტო ბათუმში არსებობს, ფოთში არა. ხელი რომ შეუწყოთ სტუდენტებს ახალგაზრდობას, გადავწყვიტეთ ფოთში გაგვეხსნა ჩვენი ფილიალი, სადაც თეორიულ სწავლას ფოთელები გაივლიდნენ ფოთში, პრაქტიკული მეცადინეობა კი ჩატარდებოდა ბათუმში. ვინაიდან გემი პრაქტიკის ჩასატარებლად, ტრენაჟორები, მოწყობილობა, ყველაფერი ბათუმში გვაქვს. ამის ჩამოტანა ფოთში რეალურად შეუძლებელია. საზღვაო განათლების ისტორია საქართველოში იწყება ამ ქალაქიდან, ფოთიდან და ჯერ კიდევ ნიკოლაძე ძალიან კარგად გააცნობიერა ამ საზღვაო განათლების მნიშვნელობა ზოგადად ქვეყნისათვის და არა მარტო ფოთისათვის და მაშინ საზღვაო კლასების ნაცვლად საზღვაო სასწავლებლის დაარსებისათვის ძალიან დიდი შრომა გაწია. თვით იმპერატორისგან გამოითხოვა მაშინ უფლება, რომ ფოთში დაარსებულიყო საზღვაო სასწავლებელი და მან როგორც ქალაქის თავმა თავისთავზე აიღო განათლების პროცესის მთლიანი საფასო სურის ნახევრის დაფინანსება, უზრუნველყოფა ინფრასტრუქტურით, სასწავლო შენობით და ასე შემდეგ. და მოხდა მერე ისე, რომ 1929 წლიდან ბათუმში უკვდება საზღვაო სასწავლებელი და ერთადერთი საზღვაო განათლების ქალაქი რჩება ბათუმი. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმში არსებობს საკმაოდ მძლავრი ერთი საზღვაო განათლების ისტორიული კერა, ასევე პროფესიული სასწავლებლის საფუძველზე შექმნილი აკადემია. გარდა ამისა, სწორედ აკადემიის ყოფილმა რექტორმა, ბატონმა ანზორ დიასამიძემ, რომელიც თავის დროზე გახდა ინიციატორი იმისა, რომ დაარსებულიყო საერთაშორისო სტანდარტების მიერ დაწესებული წესი საქართველოს მეზღვაურთა დიპლომებისა და სერტიფიცირების, ასე ვთქვათ, საერთაშორისო სტანდარტებში მოქცევის
გამო, უნდა გაკეთებულიყო აუცილებელი სასწავლო საწვრთნელი ცენტრი და სწორედ ბატონიან ზორის ინიციატივით დაარსდა პირველი ესეთი ცენტრი საქართველოში, ესეც ბათუმში მოხდა. ანრიში 9 კლას დამთავრებულთათვის საშუალო პროფესიული განათლების კურსი 10 თვეს მოიცავს. სწავლება ფასიანია, თუმცა მოქმედებს სწავლის საფასურის გადახდის მოქნილი სისტემა. სტუდენტებს თანხის დაფარვა ეტაპობრივად უწევთ. ასევე საშუალება ეძლევათ მიღებული განათლების საფასური დასაქმების შემდეგ საკუთარი ხელფასიდან დაფარონ. სოციალურად დაუცველთათვის მოქმედებს შეღავათებიც. წარჩინებულ კურს დამთავრებულებს კი სასწავლებელი დასაქმებას პირდება. ჩვენ თავაზობთ სამეგრელოს ფოთის ახალგაზრდებს, ვინც მოისურვებს ჩვენთან სწავლის გაგრძელებას, წარჩინებული სტუდენტების დასაქმებას. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება სხვადასხვა კრუინგულ კომპანიებთან, სხვადასხვა გემფლობელ კომპანიებთან, რომლებიც გვაძლევს საშუალებას იმის, რომ თქვათ გამართულად, რომ ჩვენ კურს დამთავრებული დასაქმებული იქნება. დასაქმება აძლევს იმის შეღავაც, რომ თუ სტუდენტს ერთი წლის სწავლება უჯდება მთლიანობაში სერტიფიცირების ერთად 1500 ლარამდის, მისი პირველი ხელფასი სამუშაოზე გასვლის პირველი თვიური ხელფასი იქნება მინიმუმ 1000 დოლარი. საქართველოში თუ ყველა მესამე ოჯახში იქნება მეზღვაური, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანა და ერთ-ერთი მდიდარი ქვეყანა მსოფლიოში. სამეგრელოს რეგიონიდან 2 სტუდენტს გაჭირვებული ოჯახიდან ავიყვანთ, თავისი ხარჯებით მომზადებთ და დავასაქმებთ. ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა თანამედროვე სტანდარტებს შეესაბამება და სრულად უზრუნველყოფს მომავალი მეზღვაურის მაღალ კვალიფიკაციას. ექვსართულიან კომპლექსში, რომლის ფართობი 3200 კვადრატული მეტრია, განთავსებულია აუდიტორიები, ლაბორატორიები, საკონფერენციო დარბაზი, ბიბლიოთეკა და სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი. სასწავლებელს რამდენიმე მცურავი საშუალება წყავს, მათ შორისაა შალტვერთმზიდი თბომავალი პერა, რომელსაც 120 სტუდენტის ერთ წლიანი შორეული ნაოსნობის პრაქტიკით უზრუნველყოფა შეუძლია.